ავტორის მოსაზრებას და გამოიტანს იმას, რასაც ავტორი ამბობს, მაგრამ თავისი ხერხებით, თავისი საშუალებით, მაგრამ ავტორისას, აი ის არის ძალიან დიდი რეჟისორი. ორი კაცი რო დასვა და ალაპარაკო, ეს არის ყველაზე დიდი რეჟისურა. აი აქ ვერ იმას შვებიან, აბამენ თავს რეჟისორები და ცვლიან ავტორს. ავტორი კი არ უნდა გამოცვალო, ავტორი უნდა დადგა შენი საშუალებებით. იმის განწყობა უნდა გადმოსცე შენი საშუალებებით. როდესაც მზარეული ძალიან კაი ხაჭაპურს გააკეთებს და გაიწამეთ ქშურს, მაგრამ რატომ მე ვერ გავაკეთე ეგრე, ვახ, კაცო, შენ მზარეული არა ხარ და ემეტომ. მაგრამ პროფესიული შური კიდე სულ სხვაა. ეჭვი იწვევს შურს, შური იწვევს ეჭვს და შემდეგ ხდება მორალური, მოქალაქეობრივი, ზნეობრივი ბოროტმოქმედება. აი ეს არის და ამას თუ დათრგუნავ, ამის დათრგუნვა შეუძლია 1000-ში ფიზიკურად ლაპარაკობ. მართლა დააყენო 1000 კაცი ერთ შეუძლია. თუ არ გაეკაროს იმას. და ამისთვის უეჭველად ნიჭიერება არის საჭირო. პროფესიული ნიჭიერება და ესე ადამიანური, აი გაცემის უნარი უნდა გქონდეს. მიცემის ადამიანს მისცე. ამათ სიყვარული ამლაძეს ამათ. ხო. აი რაც წერია ის.